აღმოჩნდა, რომ გრიგოლ ვაშაძე იმას უჭერს მხარს, რასაც რუსულს უწოდებს ოპოზიციის დიდი ნაწილი და თქვენც არ ეთანხმებით. Მოგესალმებით, დიანა, მადლობა მოწვევისთვის. Სინამდვილეში მოკლედ გეტყვით, რა იყო სიტუაცია დღეს. Საერთოდ შემთხვევით აღმოჩნდი ამ კომიტეტზე, საერთოდ არ ფიქრობდი, იქ ყოფილიყავ, იმიტომ რომ ჩვენი ესეთი კანონი არ გადიოდა, არც ვიცოდი, არც იმ კომიტეტის წევრი არა ვარ. Უბრალოდ გადიოდა საავტორო და მომიჯნავე უფლებების სახელ კანონი, სადაც ჩვენ არც ერთ მხარეს არ ვეთანხმებოდით, ანუ არ ვეთანხმებოდით არც გიგა კოვლაძის მხარეს და არ ვეთანხმებოდით ამ კანონ პროექტის ავტორს, ავტორებს, რაც კანონი იყო შემოტანი ერთი და იგივე მოტივით, ანუ არსებული კანონიც არ ვარგოდა და იგივე მოტივით, ზუსტად იგივეს იმეორებდა ახალი კანონი და ისიც არ მოგწონდა. ამის სათქმელად ვიყავით შესული შიგნით. სინამდვილეში საქმე იყო მარტივად, რო აღმოჩნდით, რო შევედით, სხვა სიტუაციაში აღმოჩნდით. დავინახეთ, რომ გიგა კობალაძის ჟარგონულად რო ვთქვათ, გაპრესა მიზანი და ხალხი არის გასაპრესად იქ შემოსული კობალაძის და ამ გამპრესავებს შორის არიან ქართული ოცნების ინიციატორებიც და ოპოზიციის წარმომადგენლებიც, ბატონ გრიგოლ ვაშაძე ზუსტად ამას აკეთებდა. ზოგი ოპოზიციის წარმომადგენელი ამბობდა, რომ ეს რუსული კანონიაო და შესაბამისად, როგორც კი ისინი ხმას ამოიღებდნენ, მთელი ეს საზოგადოება, რომლებიც იყო იქ ხელოვნებისგან, ზოგი პატივცემული ხელოვნებისაც მე ადამიანურად გულწრფელად პატივცემ, ზოგი ჩემთვის უცნობი ადამიანები იყვნენ და დეპუტატებს უბრალოდ სიტყვას აწყვეტინებდნენ და ამბობდნენ, რომ არა, ჩვენ ეს კანონი გვინდა. ამის მერე ბატონმა გრიგოლ ვაშაძემ აიღო სიტყვა და მოუწოდა ხელისუფლებას, რომ სასწრაფოდ მიიღეთ ეს კანონი. კი ბატონო. ხო, სასწრაფოდ მიიღეთ ეს კანონი და ამის მე ამ ყველაფერს შვიდათ უსმენდი, ამის მერე მოვიდა ჩემი ჯერი. ჩვენი არგუმენტი საერთოდ სხვა იყო, მე არ მიმაჩნდა, რომ ეს რუსული კანონი არა და ასე შემდეგ, ეს არ ყოფილა ჩემი არგუმენტი. ჩვენ საერთოდ ჩვენი პარტიული, რომელიც სულ პარტიის დაფუძნების დღიდან გვაქვს საავტორო უფლებებთან დაკავშირებით ზოგადად, მე ამ პარტიის გახმოვანება მინდოდა და ყვებოდი ჩემს ისტორიას პირად, იმიტომ რომ მე ერთადერთი კაცი ვიყავი იმ დარბაზში, რომელიც მუშაობდა საავტორო ასოციაციაში და იყო პარლამენტის წევრი. თავის დროზე ამ ასოციაციაში, რომლის თავმჯდომარე დღეს არის კობალაძე, სანამ კობალაძე მოვიდოდა სხვა უფროსთან, მე ვმუშაობდი. შესაბამისად, მე ზუსტად ვიცოდი ეს ისტორია და ისტორიას ყვებოდი ჩემსას. ამ დროს სრულად უზრდელურად ბატონმა გრიგოლ ვაშაძემ დაჭირა თავის მიკროფონზე და თქვა, რომ ჩვენ ახო იაგოს ისტორიების მოსასმენად არ ვართ მოსული და გააგრძელა თავისი ამბავი. მე სულ თავს ვიკავებდი, მე ზუსტად ყოველთვის ვიცოდი, რომ ბატონი გრიგოლ ვაშაძე ამორალური ადამიანია ზოგადად. ზოგადად სულ ვიცოდი, რომ მისნაირი ადამიანია, რომ იყო საქართველოს. შეურაცხყოფის გარეშე იაგო არა არის გრიგოლი. კი ბატონო, არ არის ახლა ჩვენს ეთერში, ვერ იქნება პასუხი. გასრულებინეთ, დიანა, ხომო დამპატიჟეთ? ხო დამპატიჟეთ. ამორალური ჯობია, რომ უფრო ეს თქვათ კარგით გისმენთ. სპეციფიური, მაშინ როგორ მიგულისხმეთ, რომ მე ამორალურს გულისხმობ ამაში? სპეციფიური ადამიანია. და სპეციფიური არის რატო? ნახეთ, 2018 წლის წინასაარჩევნო კამპანიის დროს მან ადამიანებს, რომელიც მოიხმარდნენ მარიხუანას, ეძახა პედოფილები და თქვა, რომ პედოფილები და მარიხუანას მომხმარებლები ერთ და იგივე ხალხია. ამ დარბაზში ხელოვნები რო იჯდნენ, იჯდა ჩემთვის ნაცნობი უამრავი ადამიანი, რომლებსაც ბატონი გრიგოლი პედოფილს ეძახდა თავის დროზე. ამას გარდა ბატონმა გრიგოლმა ამ პარლამენტში, სადაც რომლის წევრიც მეც ვარ, რომელიც შემოვიდა ნაცმოძრაობის თავმჯდომარედ, ჩახსნა ნაცმოძრაობის სია, გარეთ დატოვა მისი თანამებრძოლები და თვითონ პარლამენტში არათუ ზის, არამედ ქოცების კანონპროექტს უჭერს მხარს და იმ ხალხს, რომელმაც შემოიყვანა პარლამენტში, საქმე არათუ მხარს უჭერს, არამედ ქოცებს მოუწოდებს, რომ ამას თუ მოუსმენენ საერთოდ და სასწრაფოდ მიიღონ ეს კანონი. აი, თქვენი აზრი, ეს ადამიანი არის თუ არა ასეთი ზოგადად პერსონაჟი? შეიძლება თუ არა მე მაჩერებდეს პარლამენტის წევრს, რომელიც იქვე ვზივარ, რომელიც მანამდე მას უსმენდა, მიუხედავად იმისა, რომ სისულელებს ლაპარაკობდა, რასაც ლაპარაკობდა, უსმენდა და აწვეტინებს, ამბობს, რომ იაგოს მოსაცენად, ესე აგდებულად იაგოს მოსაცენად ჩვენ აქ არა ვართო. აი, წარმოიდგინეთ, რომ სხვა რა უნდა გამეკეთებინა, თუ არა ის, რომ მისთვის მიმეყენებინა შეგნებული შეურაცხყოფა და სულ გავაგრძელებ შეგნებულ შეურაცხყოფას, სადაც შემხვდება, იქ მივაყენებ შეურაცხყოფას. იმიტომ რომ ჩემი აზრით, ეს აქამდე უნდა გაეკეთებინათ ნაცმოძრაობის წევრებს. ნაცმოძრაობა რო პარტია იყოს. ნაცმოძრაობა და გრიგოლ ვაშაძე გაარკვევს ურთიერთობას ალბათ, არა იაგო? არა, აქამდე უნდა გაერკვიათ და ნაცმოძრაობას უნდა მოეხერხებინა ის, რომ გრიგოლ ვაშაძე ვერ ბედავდეს პარლამენტში ჯდომას, არათუ ასე ტლიკინს და ასე ოპიმისი ქოცების მიერ კანონ შემოტანილ კანონების ღია მხარდაჭერას. გესმით? ანუ სულ ეს იყო, რომ რომელმაც, ანუ მე არც გაუბრაზებულ ვარ, არც არაფერი არ დამართნია, მინდოდა მიმეყენებინა შეურაცხყოფა, იმიტომ რომ შეურაცხყოფას იმსახურებს ასეთი ადამიანები და ზოგადად სირცხვილია, რომ ამ ქვეყანაში ჩვენ ასეთი პარლამენტარები გვყავს. სირცხვილია მართლა, ეს უნდა გამოვასწოროთ რამენაირად. იაგო, კანონთან დაკავშირებით გამიჯუნოთ ამ პოზიციას ისედაც. ხა რა შეიძლება ამ კანონთან დაკავშირებით? კანონზე ვილაპარაკოთ, კი ბატონო. კი ბატონო.
Anu, tu cumi itchet? Rato ichu beto da, amit omu ichu beto. Rasta tsahla gita. Itchet, itchet. Kismet. Ara, Grigol ma, ce tkuas, tkuirat, omac me masa amoraluri buzode, istruilia tu arari da mere gavardilo. Discuția mea ara vista discuții s-ar meșini. Ara, ce heba, rato armum sonda, mes canoni, dar rato i o ce mi mosazreve bi am canon tanda ca și rebit can slave buli, vidre slave gratis. Su ori și reșnau conda, el tiu pro sigme se ula parax moit host, a hau brot amastan, șelba doar conde, sam de nimara. Mi ori nați mi zan concretul agața e heroda. Romna zidat se scamati atba, se nam duleși. Nahet, bebe, bune, poti autore, so. Ai act eria, am canon și eria rot, autor ta s-a zogat doi bat, hresomel, eirtia, da, unica lui Riedari, paton Giga Kovalaze, am isuprosi, es organizația, ucum de bașina ar sobrivat, da, Giga Kovalaze, adgils, da, ica, sva organizația, Roman s-a zucat, hoce mi-și adgine, tuton da, complecteven, sva uprosit, da, i se vikne, ba, unica lui Riedari, eirtia. Anu, Giga organizații, Moșoreba unda, tihunda, sva adamiani, san sva, zgavse organizații, șeknada, im autore, strobili stresic, ikhukne, mosulebi, ugnebodnero, čuven, medpuls mokcemto. Im izgamoro, eseni, hocema, dar, unestro, medpuls mokcemto, da, amaze opozicija, am obdaro, es medipuli, ruseti dan mu acto, da, am to adzleveno, amaši, am iz prorusul, am canonis, tumca, čem tu is, am canonis problema, gomare, da, imaši, ro, gigas tu, rogorci, ekskluziur, organizacija, sa ukmepta, mes suvit hodi, am izga ukmebas, da, misi, ekskluziur, izga ukmebas, ide še moga, ta, hali, ekskluziur, organizația romes de dat, nație bizahia, neseni ruse biariano, autorul este moțor Timitorov, promet pus mi vireto. Mi am azris da pixireva mindoda. Dar ce mi am azris da pixireva, mokwa, is concerti, rați mokwa. Mere i ca se vei uzrdelit, aromat gen lebi, ubraot, scena zem, domi halkis, mumher lebi, ce mokwe debi sa scenda, romes ați vei ubne bodiro, halko rogori cevit, mero scena ze avardet, cuenta microfonic agartuat, dar tu esmagi vrat, simgera David, ho, ho, ar mogeți oni vrat concerte. Ho, da, es hot, cueni concert, iar ari, es hot, cueni, cuenta în hart, mosul lebi, mi se spune, cueni canoni ganui hivot. Dar cueni, mere, rana irat me ubne bit, rana irat mați cueti nemțar tot situas, rana irat mecere bit la paraxi, rana irat me ubne bitro, mi ar vici, este mai dat cueni citim toro, ako, simgera sa nu Canon zrebulov, romelic, zogadat intelectualul, sa cutreba zeheva. Ta romeli, rogor David Gero, roim helov nepsi, romeli mei, o iseti. Romelsat, ce am zemeti, gamotileva, conda, am tema asta, dacă aș vrea, bolus da bolus, marto mei, ca o iseti, romelic, ich mușa obda. Ta garda mi sa, juristi, oar profesiulat, este ma, ideologii urat, ce am tu sa interesoa, ta milioane, scoada, scoada, poziție, ma cam azi gamot cumul. Arcertis poziția, argam, amicit, ha, schwebis. Problema este izahian ro puli meti mogueci to. Gavi gero shen puli meti unda mogcen katso magra. Am imiti ro shen meti puli shekpirdnen. Amiti sabelo jamshi kho daazianes mteli momkhmareblebis interesebi. Ziz 30 autori an 40 autori, romelsats tkhuilia eset, anu chotakhanshi es khalki isev gabrazebuli ikneba, araperi matvis ar sheitsuleba. Magra ai magalitad sisulele ro gitkhat, rats kanonshi etsera, razets ert-ert chubis sagani iqo. Diski da fleshka ro shemoak vinmes gasaqidat. Ai araperi ro ar tseria, biznesi ro ak diskebis fleshkis svadasva matareblebis romelzedat sheidzleba simgheris chatera. Sva ragatsebis chatera, simgheris chatera. Avtomaturat araperi ro ar tseria, tken rom es shemogakt. Discaps edit, pleșcas edit. Autorul s-a zugat doi, s-a autorul honorariu, unde gada uhadot, imis gamoro, 600 leveli, vinmem, chaiteros, mumavalsi, am pleșcas, am discaze, discaze, simgera. Amis gamo, carieli discis, businessmen, unde gada uhadot, s-a autorul honorariu. Meu am vrut pro es rașuași, am atât cât trebuie, am autorul, tu când rașuași, cartai, migaci de atu, lui Samartle, ne atu Samartlo. Mara es halki ko da programe vuli mazero azri ar daesrulebina chemtvis kheli sheeshalat da ragatsa eqvirat ubrod emotsiurat ro kanoni mogtsot ia go am kadrebs ekha vachuenet meba rasats imeoreb da vashadet i batono ia go didi madloba am kadrebs vachuenet reklamis shemdeg maqurebels rom sruli surati sheiknas ia go khvichias didi madloba reklamis shemdeg da ubrundebit